ჰეი, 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 გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, ვირჩევთ ცხელ სასმელებს, ძალიან საინტერესოა, ამიტომ მინდა ძალიან ბევრი ლაიქები, ძალიან ლამაზად და გემრიელად გამოიყურება ყველაფერი, რაც ახლა იქნება, ამიტომ 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე, რა თქმა უნდა გამოიწერე, რომ არ დამკარგო და წავიდა. არ მიყვარს ეგეთი რაღაცები, სიმართლე რომ გითხრათ, ბევრი კრემებით და მუსებით, მაგრამ რა ლამაზად გამოიყურება უეჭველი მესამე. შემდეგ მაინტერესებს რა იქნება, ისეთ ლამაზად გამოიყურება, რომ აი ლამის არის ყველაფერი ეხლავე დავლიო. მეშვიდეზე. არ ვიცი რომელიმე ხო უნდა დავაყენო სადმე დაბლა, ამიტომ რა ვიცი, მაპატიეთ რომელიღაცა ძალიან ლამაზები და გემრიელები რომ გამოიყურებით, მაგრამ მეოთხეზე უნდა დაგაყენო. შემდეგ ვაუ, რაღაცა კარამელი, ნაყინი, მუსი თუ რაღაცა ძალიან გემრიელი ჩანს. გამოიწერე? აუცილებლად გამოიწერე, რომ არ დამკარგო და 1000 ლაიქის მერე რა, მეორე ნაწილი, ასე რომ მოდი ვნახოთ მეორეში რა იქნება. აი, უკვდები, ისე მაინტერესებს. მეორეზე ძალიან ლამაზი ჩანს. შემდეგ, ვაუ, აი ეს მინდა, ნამდვილად მინდა, აი ახლავე, პირველზე ძალიან მაგარი ჩანს. რა ვიცი, რომელი უნდა დავაყენო მეათეზე, არც ვიცი. კაი, მეცხრეზე იყოს ეს. სიმართლე რომ გითხრათ, არ ვიცი. არ ვიცი, ეს დავაყენო მეათეზე. აა, მეშინია, კაი, იყოს მეათეზე, მაპატიე ბოდიში. აუ, ეს უნდა ყოფილიყო მეათეზე, იმიტომ რომ სულ მთლად რძეა. რძე საერთოდაც არ მიყვარს. ასე რომ, კაი, ამაში ოდნავ შევცდი. და ამას არა უშავ, რა თითქოს ზემოდან მარშმელოები ადევს, მარშმელო ძალიან მიყვარს. ამიტომ ეს მეექვსეზე ბევრი ლაიქები და კომენტარები, მეორე ნაწილი ძალიან მაინტერესებს, მოდით სწრაფად გავაკეთოთ პრობებით.